ქრისტიანობა უბრალოდ ჩვენი იდენტურობის ნაწილი კი არ არის. ეს არის ასევე ჩვენი პასპორტი ევროპისკენ. ეს არის ჩვენი პასპორტი ცივილიზებული სამყაროსკენ. ეს არის ის, რითაც ჩვენ შეგვიძლია ყველას დაუმტკიცოთ, მიუხედავად ყველანაირი სკეპტიციზმისა, რომელიც შეიძლება არსებობდეს, რომ საქართველო ეს არის ბოლომდე ევროპული, ბოლომდე უძველესი ცივილიზაცია, ქვეყანა, რომელსაც ნამდვილად იმსახურებს ცივილიზებული ქვეყნის ნაწილების ნაწილად ქცევას. როცა ვლაპარაკობ ქრისტიანობას, ალბათ არ არის უფრო ავტორიტეტული, უფრო დიდი სახელის მქონე საეკლესიო იერარქი სოფლიოს ეკლესიაში, ვიდრე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქია.